ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა, რაზედა ჩვენ ბევრი უნდა ვიმსჯელოთ, რაზედა ჩვენ ბევრი უნდა ვიფიქროთ და მივიღოთ გადაწყვეტილებები და ეს გადაწყვეტილებები შემდეგ აისახოს ჩვენს მომავალ ცხოვრებაში. ჩემო მეგობრებო, მიუხედავად იმისა, ჩვენ თვითონ მორწმუნეები ვართ, წლებია უკვე მორწმუნეები ვართ. მიუხედავად იმისა, უამრავია ჩვენს ეკლესიაში ისეთი, რომლებიც ეკლესიაში, ფაქტიურად ეკლესიაში დაიბადეთ და გაიზარდეთ. ჩვენ ხშირად გადაწყვეტილებებში ვხედავთ და ისმება კითხვის ნიშნები. ისმება კითხვის ნიშნები. ეს არის ის, რაც უფალს უნდა. ეს არის ის, რა მიმართულებითაც შენ უნდა დაიწყო სვლა. როცა ვხედავთ, რომ ხშირად ჩვენი გარემოცვა, ჩვენი ძვირფასი ადამიანები, ჩვენი საყვარელი ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებებს და შენ იცი, რომ აშკარად გრძნობ ამას, რომ ეს არ არის ის, რაც უფალს უნდა. უბრალოდ ეს არის კაენის მსხვერპლიდან მიღებული გადაწყვეტილება. ეს არის ის, რომ უფალი ეს მე მინდა. ეს მე მინდა. ჩემო მეგობრებო, 10 მცნებიდან მეორე მცნება ამბობს, რომ არ გაიკეთო კერპი. არც გამოსახულება, არც ხატი. იმისა, რაც არის ცის ქვეშეთში, ცაში, ზღვის ქვეშ, მიწაზე და ასე შემდეგ. არც ემათაყვანი და არ ემსახურო. ჩვენ ხშირად ვიყურებით ხილული კერპებისკენ. ხილული კერპები, ეგრეთ წოდებული ცრუ კერპები, დიდი ხანია უკვე მთელ მსოფლიოში დაიმსხვრა და დღეს აბსოლუტურ უმცირესობაშია. დღეს ადამიანები აღარ ცემენ თაყვანს რაღაც დაგონს, ან მოლოქს, ან კიდე როგორც საქართველოში ქრისტიანობამდელ კულტურაში იყო გავრცელებული, იცით რომ აღმოსავლეთ საქართველოში ვინც იცით თუ არა და გავიმეორებ კიდე ერთხელ თაყვანს ცემდნენ მცხეთაში არმაზ, ეს იყო მეომარი ღმერთი და მას ყავდა ორი დამხმარე ღმერთი, პატარა ღმერთები, გაც და გაიმი და ამას ცემდნენ თაყვანს. დასავლეთ საქართველოში ძირითადად იყო მზგებსის კულტი გავრცელებული. მზგებს ცემდნენ თაყვანს, ანუ ეს იყო მზის ღმერთი. გავრცელებული იყო ირანული რელიგია საქართველოში, მთვარეს ცემდნენ თაყვანს. მზეს ცემდნენ თაყვანს. ცეცხლ თაყვანის მცემლობა, მაზდიანობა, ეს იყო გავრცელებული ძალიან აღმოსავლეთ საქართველოში. უამრავი პრიმიტიული რელიგიები ჩვენს წინაპრებში. მაგალითად, ავიღოთ ქართული ენა უნიკალურია რამ ხრივ, ყველაფერი ხართან არის დაკავშირებული. სიხარული, გახარება, სახარება და ასე შემდეგ და ხარი, ყველგან ხარია. რატო? იმიტომ რომ ქართულ კულტურაში ძალიან დიდი ადგილი ეჭირა ხარს. ხარი იყო ერთ-ერთი ღვთაება, როგორც დღეს გვაქვს ჩვენ ქრისტიანულ კულტურაში, მაგალითად ლომისის წმინდა გიორგი. არა და ლომისი ეს ხარი იყო. ლომისი ეს იყო ხარი წარმართულ კულტურაში, რომელსაც ცემდნენ თაყვანს. მაგრამ ეს ხილული ხატები დიდი ხანია დაიმსხვრა. მაგრამ დღეს ეს არ ნიშნავს, რომ კერპები დაიმსხვრა. ეს არ ნიშნავს, რომ სხვა კერპებმა სახე არ იცვალა. მე მახსენდება ერთი წიგნი, რომელზედაც ამ ცოტა ხნის წინ ვლაპარაკობდით. სამწუხაროდ ეს წიგნი არ არის ქართულ ენაზე, რამდენადაც მე ვიცი, არა და ძალიან კარგია რომ ეს წიგნი იყოს ქართულ ენაზე. იყო ასეთი ევანგელისტი მე-20 საუკუნეში, ეს იყო ერლო შტეგენი, რომელიც სამხრეთ აფრიკაში მოღვაწეობდა ძირითადად და მან ძალიან დიდი როლი შეასრულა სამხრეთ აფრიკაში ქრისტიანობის განვითარებაში და ძირითადად ამ კაცს წერს ქალბატონი იულია პლეტი და ეს წერს წიგნებს და არის ესეთი წიგნი გამოღვიძება იწყება ჩემგან პრაბუჟდენი ნაჩნაეცა სმინია ერლო შტეგენის წიგნია და იქ არის მოთხრობილი თუ როგორ ჩავიდა ეს კაცი სამხრეთ აფრიკაში პირველად
და როცა ისინი ჩავიდნენ, ისინი ძირითადად სამხრეთ აფრიკა იყო, იმ დროს იყო ორ ნაწილად გაყოფილი ფაქტიურად, იმიტომ რომ სამხრეთ აფრიკაში მოქმედებდა აპარტეიდის რეჟიმი, ეს იყო თეთრკანიანების დომინირებადი რეჟიმი, იმიტომ რომ ძირითადი უფლებები ყველაფერზე ჰქონდა თეთრკანიანებს, ჰოლანდიიდან ჩასულ ფერმერებს, რომლებიც დასახლდნენ სამხრეთ აფრიკაში და ფაქტიურად სამხრეთ აფრიკა როგორც ცივილიზებული სახელმწიფო ააშენეს მათ. იყო მეორე ნაწილი, ეგრეთ წოდებულ ფერადკანიანთა, შავკანიანთა ახსენებენ ხოლმე, მაგრამ ამ სიტყვას დისკრიმინაციულად ისამ მიიჩნევენ. ფერადკანიანთა ნაწილი, რომლებსაც არ ჰქონდათ ქვეყანაში არაფრის უფლება, ისინი ცხოვრობდნენ უკიდურეს გაჭირვებაში და უკიდურეს შევიწროებაში, მათ ისინი ვერ იღებდნენ ნორმალურ განათლებას, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ერლო შტეგენი ჩავიდა სწორედ სამხრეთ აფრიკის სწორედ ამ რეგიონებში, რომ გაევრცელებინათ სახარება. და ისინი ჩავიდნენ გზავნილით, რომ უფალი მკურნალია, უფალი დიდებულია, რომ იესო კურნავს და მათ ჰქონდათ ესეთი პლაკატები, გამოაკრეს ეს ბილბორდები და დაიწყეს მსახურება, დადგეს დიდი კარავი და დაიწყეს მსახურება, მოუწოდებდნენ ხალხს მონანიებისკენ და მოდიოდა ძალიან ბევრი და უამრავი ინკურნებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ აფრიკა არის სულიერი სამყაროსთვის რაღაც ძალიან გახსნილი ადგილი. და თვითონ ამ წიგნში არის მოთხრობილი, რომ ერთხელო ერთი ქალბატონი მთებიდან სადღაც ჯუნგლებში რო ცხოვრობენ. ერთ-ერთი ძალიან მივარდნილი და მიყრუებული სოფლიდან. ისე რომ ამ ქალბატონმა არ იცოდა წერა-კითხვა. გამოიარა რამდენიმე ასეული კილომეტრი ფეხით, ჩამოვიდა, მივიდა ერლო შტეგენის მსახურებაზე და ეძებს, რომ მე უნდა ვიპოვო ეს ადამიანი და ეძებდა ერლო შტეგენს. და აშერემა მოიყვანეს ერლო შტეგენთან. და ერლო შტეგენი ეკითხება, ვინ გამოგაგზავნაო ჩემთან? სულმაო, ეს ქალი ეუნეო. მე სულმა გამომაგზავნა შენთან. რა გინდა? მე შვილი მყავსო ავად და მინდაო შენ ილოცო მისთვის, რომ ის განიკურნოსო. მე სულმა გამომგზავნა შენთან. და მოთხრობილია ამ წიგნში, რომ ისინი წავიდნენ, გაყვნენ ამ ქალს. და როცა ავედით ამ ქალბატონთან სახლში, შევედით მასთან და ესეთი ხის მიწისგან შელესილი ქოხები იყო, მაღლიდან რო თივები აქვს დაფარებული და ერთ-ერთ ქოხში როცა შევედით, მე შოკირებული დავრჩი. მე ვიხილეო ჩემი თვალებით ხორცში ცოცხალი ეშმაკი. გოგო, ახალგაზრდა გოგო, მავთულებით ყაყავდათო ორ სვეტზე ესე მიბმული ხელებით და ჭრილობები ძულებამდე ქონდაო, რომ იწევდა, რომ უკვე ვეღარც ტკივილს გრძნობდა, ვერ და საჭრილობები ქონდაო ძულებამდე დასული, არაადამიანური ხმით ღრიალებდაო, კაცის ხმით და რო დაგვინახა, დაიწყო ლანძღვა, სახელებს ასახელებდაო ჩვენსას, თუმცა იმათმა ჩვენი სახელები არასდროს არ იცოდა და არასდროს არ მოусმენია. ჩვენ სახელებს ასახელებდაო და გულანძღავდა და ყველაზე მტკივნეული ის იყო, რომ იესოს ლანძღავდაო. ეს გოგო, დავიწყეთ ლოცვა, დავიწყეთ აკრძალვა, რაც ვიცოდით და რაც არ ვიცოდით, ყველაფერი გამოვიყენეთ. ყველა მეთოდი. აქ გავჩერდები ცოტა, ჩემო მეგობრებო, არ ვიცი ქონია თუ არა მსგავსი. შენ რო გონია, რაღაცას რო იწყებ გაბედულებით. და მე აღმოაჩენ, რომ არაფერი ისე არ არის, შენ როგორც იცოდი. ისე არ მოქმედებს რაღაც. სწორედ ეს სიტუაცია. დავიწყეთ ლოცვა, დავიწყეთ აკრძალვა, დავიწყეთ შემუსრა, გიკრძალავი იესოს სახელით, ასე ისე. არაფერმა არ იმოქმედა. საკუთარ სიბინძურეში იჯდაო და გულანძღავდა და გწყევლიდა. გამობრუნდნენ უკან დამარცხებულები. ჩვენი ძულებული გავხდით და გამობრუნდით უკან. მთელი გზა ხმას ვერ ვიღებდითო. როცა ჩამოვედითო ჩვენს მისიაში, გადავწყვიტეო და ჩამოვხსენითო ყველა პლაკატები. ჩამოვხსენით ყველა ბილბორდები, იმიტომ რომ მივხვდი, რაც იმ ბილბორდებზე ეწერა, სულაც არ იყო ისე. ჩამოვხსენით ყველა ბილბორდები. დაუძახეო ჩემს გუნდს და გადავწყვიტეთ, მოდი დავიწყოთ ლოცვა, დავიწყოთ მარხვა ერთი კითხვით. რატომ უფალო? რა მოხდა უფალო? და გარკვეული დროის შემდეგ, როცა ჩვენ მარხულობდით და ვლოცულობდით, ერთხელ განმარტოვდიო ჩემს კაბინეტში ლოცვის და მარხვისთვის
და უეცრად ვხედავ ესეთ ხილვას ჩემს წინაშე. არისო დიდი საკერპე, ძალიან დიდი საკერპე, სუკერპებით არისო სავსე. ძალიან დიდი საკერპე და ერთი კაცი ამ საკერპეში დადის და ოღონ უცნაური კერპები იყო. ყველა კერპს თავის სახელი ეწერაო. და ეწერა ესეთ სახელი: პატივმოყვარეობა, სამსახური, ქმარი, ბიზნესი, მანქანა, ნათესავები, ოჯახი და სულ ასეთი კერპები იყო. იქ არ იყო თქვა დაგონი, მოლოხი, მსგებსი, არმაზი და ასე შემდეგ. არა, კერპები იყო, ოღონდ ამ კერპებს ეს სახელი ერქვათ. ოჯახი, რა ვიცი, სწავლა, დიპლომი და ესეთი რაღაცეები. და ერთი კაცი ამ კერპებთან მიდიოდა საკმევლით ხელში. ყველა კერპს თაყვანს სცემდა და უკმევდა ამ საკმეველსო. და რო უყურებდი ამ კაცს, ძალიან ბრაზდებოდი ამ კაცსეო. ბრაზდებოდი. ყველაზე შოკის მომგვრელი იყო ის, როცა ეს კაცი ჩემსკენ მობრუნდა სახითო. ეს კაცი მე ვიყავეო. მე გავიგონე სულიწმიდის ხმა ჩემს გულში. მე მინდა ვიყო შენ ცხოვრებაში, მაგრამ ადგილი აღარ მრჩება. როგორ როცა შენ ამის მოქმედი ხარ? როგორ როცა შენ ამის მოქმედი ხარ? და გადავწყვიტე ამ ხილვის შემდეგ ღრმა მონანიებაში და ღრმა მარხვალოცვაში წავსულიყავით. რო ღმერთისთვის გვეთქვა, რომ უფალო ჩვენ კი არა, მხოლოდ შენ. არა ისე როგორ ჩვენ გვინდა და ისე როგორ ჩვენ ავიკვიატებთ. არამედ ისე როგორც შენ გინდა, შენი ნება იყოს ღმერთო ყველაფერი. ერთ-ერთი ლოცვის დროს, როცა ლოცვაში ვიდეგით და როცა ვმარხულობდით და ვლოცულობდით, უეცრადო გარედან ღია ქონდაო სარკმელები, ძალიან დიდი ხმაური შემოვიდა. და საერთოდ აფრიკის ქვეყნებში მოქმედებდა ექსტრემისტული ფერადკანიანების სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც თავს ესხმოდნენ ევანგელურ მისიებს, ანგრევდნენ და ძარცვავდნენ და ასე შემდეგ. და ეს ხმაური რო გავიხედეთ ფანჯრიდან, მთელი მოედანი გადატენილი იყო ხალხით, უამრავი ხალხი. და ჩვენ გვეგონა რომ ალბათ მოვიდნენ, რომ ეხლა თავს დაგვესხან და დაგვანგრიონ და დაგვაქციონ. მაგრამ რო გავიხედეთო, ისინი სულაც არ აპირებდნენ შიგნით შემოჭრასო. უბრალოდ უამრავი ადამიანი მოვიდა იმისთვის, რომ მიეღოთ. ოღონდ რა როგორც აღმოჩნდა, როცა ესენი ლოცულობდნენ და მარხულობდნენ, ერთი ბავშვობიდან როგორ გითხრათ, უნარშეზღუდულად დაბადებული ადამიანი, რომელიც ყავარჯინებით გადაადგილდებოდა, ახლოს გაიარა ამათ კარავთან. როცა იქ გაიარა, გადაყარა ისა ყავარჯინები და სირბილი დაიწყო. გაიქცა სოფელში და უთხრა, ხალხო, ხედავთ, მთელი ცხოვრება დავრდომილი ვიყავი და აქ რო გავიარე, განვიკურნე, მომენტალურად განვიკურნე. და მთელი სოფელი გამოყვა თან და დაიწყო ძალიან დიდი და ძალიან სერიოზული მოქმედება და გამოღვიძება. სამხრეთ აფრიკაში მცხოვრებ ფერადკანიანებს შორის დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, კერპი, რასაც ხშირად ჩვენ გარეთ ვებრძვით, ის ძალიან ღრმად ხშირად ჩვენს ქვეცნობიერში, ჩვენს ოჯახურ ტრადიციებში, ჩვენს ოჯახურ ფასეულობებში მკვიდრობს. და ხშირად ყველაზე მაღლა სწორედ ისინი დგას. ჩემი შვილები, ჩემი სამსახური, ჩემი ბიზნესი და ჩვენი ლოცვები ხშირად არის, ღმერთო, აკურთხე ჩემი ბიზნესი, ღმერთო, ეს ბიზნესი მე შენთვის მინდა, სინამდვილეში თუ დაფიქრდებით, ეს პირიქით არის. ხშირად ღმერთი გვინდა ბიზნესისთვის, რომ ჩვენი ბიზნესი კურთხეული იყოს. იცი, არის ერთი სიტყვა, რომელიც მე მინდა გითხრათ, ეს არის კომფორტის ზონა. კომფორტის ზონა სულაც არ ნიშნავს ხუთ ვარსკვლავიან მომსახურებას. კარგად მომისმენეთ. კომფორტის ზონა სულაც არ ნიშნავს ლუქს მომსახურებას. იცით, შეიძლება შენ ოჯახში არ გაქვს ლუქს მომსახურება. შეიძლება ოჯახში არ გაქვს ფეშენებელური აპარტამენტები. მაგრამ ის რაც შენ გაქვს, ეს შენი კომფორტის ზონაა. კომფორტის ზონა არის ადგილი, სადაც კარგად გრძნობ თავს. კომფორტის ზონა არის ადგილი, სადაც შენ, იცი, სადაც შენ გრძნობ თავს როგორც თევზი წყალში. მაგრამ უნდა გამოხვიდე შენი კომფორტის ზონიდან. თუ გინდა რომ უფალს ემსახურო.
უნდა გამოხვიდე შენი კომფორტის ზონიდან. თუ გინდა რომ უფალს ემსახურო. მე ერთი ადგილი მინდა წაგიკითხოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, მე ვფიქრობ ეს არის რომაელების მერვე თავი 29 მუხლიდან. გადაშალეთ ჩემთან ერთად წმინდა წერილი და წავიკითხოთ. რომაელების მერვე თავი 28 მუხლი ამბობს, რომ ღმერთის მოყვარულებს და მისი განზრახვით მოწოდებულებს. ჩვენ კი ვიცით, რომ ღმერთის მოყვარულებს და მისი განზრახვით მოწოდებულებს ყოველივე ეწევა სასიკეთოდ. 29 მუხლიდან არის ძალიან კარგი გზავნილი. ვინაიდან რომელიც წინასწარ იცნო, დაუკვირდით? ღმერთმა ჩვენ წინასწარ გვიცნო. სანამდე დავიბადებოდეთ, ღმერთმა მანამდე აგვირჩია. კიდევ უფრო მეტი. ღმერთმა ჩვენ საუკუნო დღეთა უწინა გვირჩია. მე მჯერა ამის. მაგრამ ეს არ ყოფილა ჩვენთვის თავს მოხვეული. აქ წერია, ჩვენ კი ვიცით, რომ ღმერთის მოყვარულებს და მისი განზრახვით მოწოდებულებს ყოველივე ეწევა სასიკეთოდ. ვინაიდან რომელიც წინასწარ იცნო, მათ წინასწარვე განუსაზღვრა თავისი ძის ხატების მსგავსად ყოფნა. რათა იყოს პირმშო მრავალ ძმას შორის. ღმერთმა, ჩემო მეგობრებო, საუკუნე დროთა უწინ აგვირჩია, რომელიც წინასწარ იცნო, ასე წერია. მან ჩვენ წინასწარ გვიცნო. ჩემო მეგობრებო, ერთი რამე იცოდეთ. შემთხვევით არ ვარ ჩვენ აქ დღეს. ეს არის შედეგი იმის, რომ ჩვენ დავეთანხმეთ ღვთიურ არჩევანს. სხვადასხვა იცით, სხვადასხვა აზრია ქვეყნიერებაზე, სხვადასხვა აზრია ქრისტიანებს შორის. ზოგიერთებს ასე მიაჩნიათ, მე ვირწმუნე, იმიტომ რომ მან ამირჩია. ეს გარდაუვალი იყო. ეს ასე არ არის. შენ შეგიძლია არჩევანზე უარი თქვა. შენ შეგიძლია სულაც არ წახვიდე არჩევანის გზით. შენ შეგიძლია მისი რჩეულება საერთოდ არ მიიღო, იმიტომ რომ უფალი ამბობს თვითონ მოწოდებული ბევრი არჩეული კი ცოტა. და რა სხვაობაა მოწოდებულსა და რჩეულს შორის, იცით? რჩეულობა მოწოდების შესრულების შედეგია. მოწოდებული ბევრია, რჩეულია ცოტა. რჩეულები ისინი არიან, ვინც მოწოდება მიიღეს და შეასრულეს და რჩეულებისკენ წავიდნენ. დიდება უფალს. აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მიუხედავად იმისა, რომ შენ ამორჩეული ხარ, ეს არ არის შენზე თავს მოხვეული. ეს არ არის შენზე სრულყოფილად გარანტირებული. რაც არ უნდა არის ადამიანები, ვისაც ასე მიაჩნიათ. მე კი მჯერა, წმინდა წერილი ამბობს, რომ მან წინასწარ გვიცნო და წინასწარვე განგვისაზღვრა და დღეს ამას მინდა შევეხო და დღეს ამაზე მინდა გელაპარაკოთ. იმიტომ რომ ვინ წინასწარ იცნო, ასე წერია, მათ წინასწარვე განუსაზღვრა თავისი ძის ხატების მსგავსებაში ყოფნა. ჩემო მეგობრებო, ჩვენ ცოტა ხნის წინ ვიზეიმეთ ეკლესიაში და აღვნიშნეთ შობა. ეკლესიაში ცოტა ისეა გადაჭარბებულად არის ნათქვამი, იმიტომ რომ სულ რამდენიმე კაცი ვიყავით აქ. მაგრამ ონლაინ აღვნიშნეთ ეს უფრო. ეს არის შობა, არის ქრისტიანობაში ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული. და რატომ არის ეს დღესასწაული უდიდესი? ეს დღესასწაული უდიდესია თავისი არსით. არა იმით, რომ ნაძვის ხეებს რთავენ და სანტა-კლაუსებს ჩამოკიდებენ ზედ და საჩუქრებს ჩუქნიან ერთმანეთს. შობა არის სამყაროში, ღვთის მიერ შექმნილ სამყაროში უდიდესი მნიშვნელობის დღესასწაული. და რატომ? პირველი წერილი ტიმოთეს მიმართ, წმინდა მოციქულ პავლესი, მესამე თავის მე-16 მუხლი ამბობს, უცილებლად დიდია ღვთისმოსაობის საიდუმლო. ღმერთი გამოჩნდა ხორცში. ღმერთი გამოჩნდა ხორცში. აი უცილებლად დიდია ღვთისმოსაობის საიდუმლო, რომ ყოვლის შემძლე ღმერთი, დიდებული ღმერთი განკაცდა. მე შობის მსახურებაზე წავიკითხე ეს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უბრალოდ შეგახსენებთ. ესაიას 53 თავის 10 მუხლის
პირველი ნაწილი ამბობს მე ვარ მე და არ გამოსახულა ღმერთი ჩემს გარდა და არ ჩემს შემდეგ არ გამოისახება. მე-11 მუხლი ამბობს მე ვარ მე და არავინ არის მაცხოვარი ჩემს გარდა. დიდება უფალს. სიტყვა მხსნელი, სიტყვა მაცხოვარი. გამომსყიდველი, მხსნელი, მაცხოვარი. ეს მხოლოდ და მხოლოდ ყოვლის შემძლე ღმერთის ტიტულია, ამიტომ რომ თვითონ ყოვლის შემძლე ღმერთი ამბობს, რომ მე ვარ უფალი და არავინ არის ჩემს გარდა მხსნელი, მაცხოვარი. ხოლო ლუკას სახარებაში მეორე თავში მწყემსები, რომლებიც ცხვარს მწყემსავდნენ მინდორში და მოევლინათ მათ ანგელოს და გუნდი და ანგელოზი ეუნება მათ. ნუ გეშინიათ, გახარებ დიდ სიხარულს, რომელიც მთელი ქვეყნისა იქნება. ვინაიდან დღეს დავითის ქალაქში თქვენთვის იშვა მხსნელი, მაცხოვარი, რომელიც არის ქრისტე უფალი. და იხილავთ მას მწოლარის ბაგეში. დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. ღმერთი ღვთიური როგორ გითხრათ, ღვთიური სამპიროვნების ერთ-ერთი კომპონენტი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვწამს ისტორიულად ღმერთი ერთარსება სამპიროვანი. ღმერთი ერთარსება სამპიროვანი, როგორც მამა, ძე და სულიწმინდა. და ამ ღვთიური სამპიროვნების ერთ-ერთი კომპონენტი, ერთ-ერთი ეს არის ძე, ის განკაცდა. უცილებლად დიდია ღვთისმოსავების საიდუმლო, რომ ღმერთი მოვიდა ხორცში. და უამრავი რაღაც, უამრავი კითხვა შეიძლება იყოს დასმული. მე შობას ამას ნაწილობრივ შევეხე და ვილაპარაკე. რა იყო მიზანი? რა იყო მიზანი იმისა, რომ ძე განკაცდა? მიზეზი. რატომ მოხდა ეს? რატომ გააკეთა ეს ღმერთმა? რა თქმა უნდა, ჩვენ ადამიანები ვარ და ნაწილობრივ ვიცით და ნაწილობრივ წინასწარმეტყველებთ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რაღაც თუ დავაკვირდებით კარგად და გამოვიძიებთ, ჩვენ მივხვდეთ თუ რატომ მიიღო მან ეს გადაწყვეტილება. მან მიიღო ეს გადაწყვეტილება იმიტომ, რომ პირველ რიგში მანს უყვარს თავისი ქმნილება. ღმერთმა თავისი თავისი არსება ჩადო ჩვენში და გამოხატა ჩვენში ქმნილებაში. და იოანეს მესამე თავის მე-16 მუხლი ამბობს, ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყნიერება, რომ მისცა თავისი მხოლოდ შობილი ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ კონდეს საუკუნო სიცოცხლე. სიტყვა ისე მიუთითებს თუ რამდენად შეიყვარა ღმერთმა ქვეყნიერება და ისე შეიყვარა, ანუ ეს სხვათა შორის კი არ შეიყვარა, ღმერთმა ისე შეიყვარა ქვეყნიერება, რომ თავისი ძე, თავისი არსება ძე გამოვიდა, მან დატოვა მთელი თავისი დიდება და განკაცდა. შესახედაობით კაც დაემსგავსა, როგორც ამას ფილიპელების მიმართ მიწერილი წერილი ამბობს მეორე თავის მე-7 მუხლი. ის თუმცა ღვთის ხატება იყო, მტაცებლობა დართული და ღვთის თანასწორად ყოფნას. არამედ დაიძაბუნა თავი, მიიღო მონის ხატება და შესახედაობით კაც დაემსგავსა და მორჩილი გახდა სიკვდილამდე და ჯვარცმით სიკვდილამდე, ამიტომ ღმერთმაც აგამაღლა იგი და მისცაო ყველა სახელზე უზენაესი სახელი. დიდება უფალს. იცით, ღმერთი გახდა კაცი. ღმერთი მოვიდა ხორცში. იოანეს სახარების პირველი თავის პირველი მე-3 მუხლები ამბობს, დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. მე-14 მუხლი ამბობს, სიტყვა გახდა ხორცი და ჩვენ ვიხილეთ მისი დიდება, როგორც მამისაგან მხოლოდ შობილის დიდება. და შობას ჩვენ ამას შევეხეთ და ვთქვით, რომ რატო გახდა აუცილებელი, რატო გადაწყვიტა ყოვლის შემძლე ღმერთმა დაბადებული იყო როგორც კაცი? რატომ? იმიტომ რომ არსებობდა სამი საკითხი, რომელსაც აუცილებლად პასუხი უნდა გასცემოდა. პირველი, და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ღმერთი არის წმიდა, ღმერთი არის სამართლიანი, ღმერთი არის უზენაესი სიწმიდე. მეორე, ცოდვა ეს არის ბოროტება, რომელიც ისჯება. ცოდვის საზღაური სიკვდილია. ამას ამბობს წმინდა წერილი. მესამე, ღმერთს უყვარს
თავისი ქმნილება და ღმერთმა გადაწყვიტა და ეს დაბადების მესამე თავის მე-15 მუხლშივე ჩანს, როცა ამასინად გავაზიარე საგალობელი, სადაც არის ნათქვამი აღსრულდა წერილი, რომ ერთ დღეს უფალი თავს გაუჭეჭყავდა გველს. ეს ჩემი დაწერილი საგალობელია. და მესამე თავის მე-15 მუხლში ჩანს სწორედ ეს, როცა ღმერთი აძლევს აღთქმას, დებს აღთქმას და ამბობს, როცა ისე ელაპარაკება გველს, რომ იქნება დრო, რომ დედაკაცის თესლიდან დაიბადება ვიღაც, ვინც თავს გაუჭეჭყავს მას, შენ კი ქუსლს დაუგესლავ. ეს იყო აღთქმა, რომ ცოდვაში მოქცეულ, დატყვევებულ, ცოდვის ტყვეობაში მომწყდეულ ადამიანებს უფალი დაიხსნიდა, უფალი გამოიხსნიდა. მაგრამ როგორ? თუ უფალი თუ არ დაიჯება ცოდვა, ამით ირღვევა უფლის სიტყვა, ჭდილი ადგება სიწმინდეს. თუ დაიჯება ცოდვა, დაიჯება ცოდვილი, მაინც ირღვევა უფლის სიტყვა და ჭდილი ადგება მის სიწმინდეს. ამიტომ ღმერთი განკაცდა, მოვიდა კაცის შეხედულებაში, აიღო ქვეყნიერების ცოდვა თავის თავზე და როგორც რომაელთა მიმართ მიწერილი წერილის მერვე თავის მესამე მუხლი ამბობს, მსჯავრი დადო ცოდვასო ხორცში. აღარ დაუბრუნდები კვლავ და კვლავ, რომაელების მერვე თავის პირველი მუხლი ასე იწყება. ეხლა არავითარი მსჯავრდადება არ არის მათზე, რომლებიც ქრისტე იესოში ცხოვრობენ, არა ხორციელად, არამედ სულიერად. რა მსჯავრდადებაზეა ლაპარაკი? იმიტომ რომ მე ვიყავი მსჯავრდადებული, შენ იყავი მსჯავრდადებული. როგორც წმინდა მოციქული პავლე რომაელების მე-7 თავში, თუ ამას გადახედავ და წაიკითხავთ, ძალიან კარგ რაღაცებს აღმოაჩეთ. ის ამბობს, რომ შინაგანი ადამიანის მიხედვით მსიამოვნებს ღმერთის რჯული, მაგრამ ჩემს ასოებში ჩემ შინაგანში ვხედავ სხვა კანონს, ბუნებას, რომელიც მატყვევებს მე და ცოდვის კანონის ტყვედ მხდის. პავლე მოციქული რომაელთა მიმართ მიწერილ წერილში ჩვენს რჯულთან და იგივე ცოდვასთან ურთიერთობას, ცოლ და ქმარ შორის ურთიერთობას ადარებს. როგორც გათხოვილი ქალი რჯულით დაკავშირებულია ქმართან და ქმარს აქვს ამასე ძალაუფლება და ქმრის სიცოცხლეში თუ სხვისი გახდება, ეს მას მრუშობად ეთვლება. ასე ვიყავი ჩვენ ცოდვაზე მიყიდული. შეიძლება გქონდა რაღაც მიზნები, გვინდოდა რაღაცის გაკეთება, მაგრამ ცოდვა, რომელიც ჩვენ მივიღეთ მემკვიდრეობით, ჩვენი დიდი წინაპრისგან, ადამისგან, არ გვაძლევდა არაფრის გაკეთების უფლებას და საშუალებას. აუცილებელი იყო როგორმე ეს კავშირი ჩვენ შორის დარღვეულიყო და გამწყდარიყო. სხვათა შორის ერთი რამე იცოდეთ, ცოლი და ქმარი დაკავშირებული არიან ერთმანეთთან აღთქმით, რომელიც არ ირღვევა, მეგობრებო, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ ირღვევა. მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ არღვევს მას, ეს არის სიკვდილი. მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ არღვევს, ეს არის სიკვდილი. დღეს უამრავი ადამიანი სხვანაირად წყვიტავს. ისინი თვლიან, რომ ამასთან აღარა ვარ ბედნიერი. მაგრამ წმინდა წერილი ამბობს, საერთოდ ცოტა სხვა თემაზე გადავედი, მაგრამ მინდა ღმერთმა გავიმახვილა ამაზე ყურადღება და ეს მინდა შეგახსენოთ. მინდა ყველას გითხრათ ეს. ყურადღებით იყავით ამაზე. იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ დროში, ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, როცა რაღაცეები, რაც კატეგორიულად მიუღებელია, მისაღები ხდება. ამას სხვანაირად ცივილიზაციას ეძახიან. მაგრამ ეს ცივილიზაცია არ არის, ეს დეგრადირება არის. ეს ღვთის სიტყვის და ღვთის ნების საწინააღმდეგო გადაწყვეტილება არის. ამიტომ მოგიწოდებთ. როგორი მიღებულიც არ უნდა გახდეს ეს. არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ ამაზე ფიქრი თქვენს გონებაში. იმიტომ რომ მალაქიას მეორე თავის მე-16 მუხლი კარგად დაიმახსოვრეთ ეს სიტყვები. წმინდა წერილი ამბობს, მე მძულს გაყრა. ღმერთი ამბობს, რომ მას ძულს. იმიტომ რომ ეს აღთქმა არასდროს არ ინგრევა. ერთადერთი რამ, რაც ამ აღთქმას წყვეტს, ეს არის სიკვდილი. როცა ერთი მხარე კვდება, მაშინ აღთქმა უქმდება. ზუსტად ამას პავლე მოციქული ძალიან სერიოზულ ყურადღებას ამახვილებს ამაზე, რომ ჩვენ ამ აღთქმით ვიყავით დაკავშირებული ცოდვასთან.
ჩვენმა დიდმა წინაპარმა ადამმა მიიღო ეს ბუნება თავის თავში და მისი შთამომავლობა ის მიეყიდა თავისინებით. მან ჭამა კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხის ნაყოფი. მან გადაწყვიტა ცხოვრების სტილი, რომ ღვთის გარეშე, ღმერთის ნების გარეშე ეცხოვრა თავის ცხოვრებაში. ორი სტილი არსებობს. ერთი, რას მიბრძანებ რომ გავაკეთო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იცი, სხვათა შორის დღეს რასაც ვლაპარაკობთ ეკლესიაში, სულ ყველგან ეს ორი გზა ჩანს. ერთი არის, ეს არის რწმენი ცხოვრება. და პავლე მოციქული ამაზე ძალიან ბევრს ლაპარაკობს. ამ ცხოვრების მთავარი კითხვა არის ეს, რას მიბრძანებ რომ გავაკეთო. ერთი ლოცვა, რომელიც ძალიან აქტუალურია, ეხლა რა გავაკეთო. როცა ამბობ ეხლა რა გავაკეთო, ეს იმას ნიშნავს, გუშინ რაც მითხარი, ის უკვე გავაკეთე. ეხლა რა გავაკეთო. რას მიბრძანებ რომ გავაკეთო. მაგრამ არის მეორე ლოცვა. ღმერთო მაკურთხე, რომ ეს გავაკეთო. იცი ადამიანი, რომელიც ირჩევს თავის ცხოვრებაში, რომელიც წყვეტს თავის ცხოვრებაში, რომელიც გეგმავს თავის ცხოვრებაში, გეგმავს წლებში, გეგმავს წინ და მე ლოცულობს ღმერთო, მე ხო მორწმუნე ვარ, მე ხო შენი შვილი ვარ. აკურთხე ახლა ჩემი გეგმები და ჩემი გადაწყვეტილებები. ნაცვლად იმისა. იცი, ეს შეიძლება შეხედო და თქვა, რომ რა არის აქ ცუდი, ძალიან ნორმალურია. ბოროტი ხო არ არის, კაცს ხო არ კლავს, ხო არ მრუშობს. ნარკომანი ხო არ არის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ მორწმუნეა, დაგეგმა რაღაცა და ღმერთს ხოვს, რომ მე აკურთხოს ეს დაგეგმილი. მაგრამ სანამდე რამ ეს დაგეგმავდე, მე მგონი უკეთესი იქნება ჯერ ის გაიგო, რომ საერთოდ არის კი ეს ის, რა მიმართულებითაც შენ უნდა წახვიდე. მე რატო დავიწყე ამის ლაპარაკი ჩემო მეგობრებო? წმინდა წერილი ამბობს, რომ ღმერთი განკაცდა, ის შესახედაობით კაცს დაემსგავსა, კაცის სხეულში დაიბადა, იმიტომ რომ ამ ტყვეობის ქვეშ, ამ ცოდვის ტყვეობის ქვეშ მოქცეული ადამიანები ერთხელ და სამუდამოდ გამოეხსნა ამ ცოდვის ტყვეობიდან. იმისთვის რომ გამოეხსნათ, საჭირო იყო სიკვდილი. უნდა მომკვდარიყო. და ვინ? ერთ-ერთი. გამომდინარე იქიდან, რომ ცოდვა ბუნებაა, ცოდვა არ კვდება, ის ვერ მოკვდება. კი ამბობს წმინდა წერილი, ეს არის რომელთა მიმართ ისა მიწერილი წერილის მე-6 თავის მე-6 მუხლი, რომ მასთან ერთად ჯვარს ეცვა ჩვენი ძველი კაცი, რათა გაუქმდეს ცოდვის სხეული, მაგრამ კარგად დაუკვირდით, იქ არ წერია, რომ ის მოკვდება. იქ წერია, რომ ის უქმდება. უმოქმედო რჩება. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის არ არსებობს. ის ყოველთვის ეცდება დაბრუნდეს. რათა გაუქმდესო ცოდვის სხეული და აღარ ვიყოთ ცოდვის მონები. ამიტომ ღმერთმა გადაწყვეტა, თუ საჭიროა სიკვდილი, მან გადაწყვეტა გაგვიცვალოს სიცოცხლე. ყოვლის შემძლე ღმერთი დაიბადა როგორც კაცი. შესახედაობით კაცს დაემსგავსა. აიღო თავის თავზე ცოდვა, რომლის გამოც მე უნდა გავსამართლებულიყავი. და მისივე სხეულში ცოდვას დადომსჯავრი. თვითონ გახდა წეული ჩემს ნაცვლად, რომ მე მასში გამختارიყავი ღვთის სამართლიანობა. ეს იყო ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი, მაგრამ მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი. მარტო ეს არ იყო მიზეზი. ის იყო ხატი. ის იყო ეტალონი. ის არის სახე. თუ როგორი უნდა იყოს და ვინ უნდა იყოს ღვთის სამეფოში შემსულელი ადამიანი. მათე სახარების მე-7 თავის 21 მუხლი. მოდი ეს მუხლი, ჩემო მეგობრებო, აიღეთ, დაიმახსოვრე და ამაზე იფიქრეთ. ვინც მე მეუბნება უფალო, ისინი როდი შევლენ სათასასუფეველში, თქვა იესო. მოდი თანამედროვე თარგმანში წერია სათასამეფო. ვინც მე მეუბნება უფალო, ისინი როდი შევლენ სათასამეფოში. არადაც სათასამეფო ეს არის ის, რისკენაც ყველა ჩვენთაგანი მივდივართ.
შეიძლება ზოგი ადამიანი არც კი ამახვილებს თავის ყურადღებას ამაზე და არც კი ფიქრობს ამაზე. დასვით ეს კითხვა ეს ძალიან აქტუალური. რისთვის დადიხართ ეკლესიაში? რისთვის? ძალიან ბევრისთვის ეს შეიძლება მოდა იყოს. ძალიან საშიშია ასეთ მდგომარეობაში მყოფი ადამიანები. რისთვის დადიხარ ეკლესიაში? იმიტომ რომ მე ვფიქრობ ეკლესია არსებობს ესეთი ტერმინი დედამიწაზე ქვეყნებში საელჩო გაგიგიათ? რას ნიშნავს საელჩო, იცით? ეს არის უცხო ქვეყნის წარმომადგენლობა. აი მაგალითად თბილისში არსებობს ამერიკის საელჩო და ადგილი სადაც ამერიკის საელჩო დგას ის ამერიკის ტერიტორია. ის არ არის საქართველოს ტერიტორია. იცით ეს? ამერიკის საელჩოს ტერიტორიაზე ვრცელდება ამერიკის შეერთებული შტატების კანონები და ტერიტორია რაზედაც ეს საელჩო დგას ეს ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორია. იქ იმ ღობეს გარეთ მოქმედებს საქართველოს კანონები და კონსტიტუცია. საკმარისია შეხვიდე ღობის შიგნით, იქ უკვე ამერიკის შეერთებული შტატებია. არც ერთი საქართველოს კანონი არ ვრცელდება ღობის შიგნით. ის არის ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორია. ჩემო მეგობრებო, ცოცხალი ღმერთის ეკლესია დედამიწაზე არის ცათა სამეფოს საელჩო. გასაგებია? და ჩვენ იმიტომ დავდივართ ეკლესიაში, რომ აი აქ სწორედ ცათა სამეფოს ვეხებით. აქ სწორედ ცათა სამეფოს ვითვისებთ და ვეგუებით. აი აქ სწორედ უხილავი ღმერთის მეფობას ვეხებით და ვეგუებით. დიდება უფალს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და უფალი იესო ამბობს. ჩვენი მაცხოვარი ამბობს. ვინც მეუნევა უფალო, ისინი კი ვერ შევლენ ცათა სამეფოში. არამედ ისინი, ვინც აღასრულებენ ჩემი ზეციერი მამის ნება სურვილს. დიდება უფალს. ეხლა ეს არის ძალიან ღია კითხვა, ძალიან ზოგადი, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან კონკრეტულიც. რას ნიშნავს ვინც მეუნევა უფალო, დღეს ყველა მორწმუნე იძახის უფალო. ქალაქში ბილბორდებს აკრავენ ხოლმე, ტრანსპარანტებს აკრავენ, უფალი მეფობს. და ასე შემდეგ. მე მინდა დავსვა ეს კითხვა. მე მინდა შენ ცხოვრებაში, შენ თვითონ, როცა მარტო დარჩები, როცა სახლში წახვალ და მარტო დარჩები, შენ დასვა ეს კითხვა, ის მეფობს? ის მეფობს შენში? ის მეფობს, ეს იცი რას ნიშნავს? სიტყვა უფალი წმინდა მოციქული პეტრე გვასწავლის და ის ამბობს, რომ წმინდა ხავით ქრისტე თქვენს გულებში როგორც უფალი. წმინდა ხავით ქრისტე თქვენს გულებში როგორც უფალი. ის უფალია? სიტყვა უფალი არის ებრაული სიტყვა ადონაი, რომელიც ნიშნავს ბატონს, გამგებელს, ბრძანებელს. და უკვირდით ამას. და როცა მარტო დარჩები, როცა შენს თავთან დარჩები, შეგიძლია სარკე დაიდო წინ ჩაიხედო იმ სარკეში და შეეკითხო შენ საკუთარ თავს, ის მეფობს? ემორჩილები მის მეფობას? აღიარებ მის მეფობა შენ ცხოვრებაში? ის არის ადონაი. ის არის ბატონი. ეს იცი რას ნიშნავს? ზოგადად თანამედროვე ცხოვრებაში, თანამედროვე როგორ გითხრათ, კომუნიკაბელურ, ემანსიპირებულ საზოგადოებაში სიტყვა ბატონი თითქოს უცნობია. დღეს აღარ არსებობენ ქვეყანაზე ბატონები. დღეს არსებობენ ადამიანები, რომლებსაც გარკვეული გავლენა აქვთ. მაგრამ ბატონები დღეს მიუღებელია სოფლიოში. იმიტომ რომ დღეს ოჯახებიც კი ასეთი პრინციპით შენდება, რომ იცი, ოჯახში თუ ჩვენ ვაღიარებთ, რომ ქმარია ოჯახის თავი, ზოგისთვის ეს დისკრიმინაცია.
თანამედროვე ლიბერალურ შეხედულებებში ეს დისკრიმინაციაა. მაგრამ მიუხედავად ამისა, წმინდა წერილი ამას აღიარებს. თანასწორობა სულაც არ ნიშნავს აღრევას. თანასწორობა სულაც არ ნიშნავს აღრევას. მე და ჩემი მეუღლე ღვთის წინაშე თანასწორი ვართ. მაგრამ ოჯახში ღმერთმა თქვა ასე, რომ ოჯახში არ შეიძლება ყველა თავი იყოს. პარლამენტში არ არის ყველა თავმჯდომარე. პარლამენტს ერთი ყავს თავმჯდომარე. მიუხედავად იმისა, რომ იქ 150 კაცი არის, თავმჯდომარე არ არის ყველა. თავმჯდომარე ერთია. და ბოლოს სიტყვა მასზე არის. ოჯახშიდაც ღმერთმა ოჯახი ღმერთმა შექმნა ორი თანასწორი სუბიექტისაგან. შეაერთა და თქვა, აი აქ ეხლა ქმარი უნდა იყოს თავი. მან უნდა იყოს პასუხისმგებლობა. მან უნდა მოусმინოს. გაიგოს მისი ცოლის შეხედულებები, მაგრამ გადაწყვეტილება ქმარმა უნდა მიიღოს. და ცოლმაც უნდა იცოდეს. და სულაც არ ნიშნავს დისკრიმინაციას. პირიქით ეს ჰარმონიაა. იცი, თანასწორი. რამდენადაც თანასწორი ვარ, ჩვენ განსხვავებულები ვართ. ღვთის წინაშე თანასწორი ვარ, მაგრამ მე ვერ ვიმშობიარებ. ეს არ მაქვს მოცემული. იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი ფუნქცია. ეს სხვა თემაა და ამაზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ თანამედროვე, კიდე ერთხელ გავიმეორებ, ემანსიპირებულ ცივილიზაციაში ბატონი გაუგებარია. ზოგიერთი ვერ იგებს. იცი რას ნიშნავს აღიარო ვიღაცის ბატონობა? კარგად შეისწავლეთ მონათფლობელური საზოგადოების წესრიგი. ყოფილიყავი მონა, ეს ნიშნავდა, რომ საკუთარი სახელის მეტი არაფერი არ ქონდა. ყველაფერი რაც შენ ქონდა, შენ ბატონს ეკუთვნოდა. ეს ზუსტად ამას ნიშნავდა. ყველაფერი სახელი ქონდა შენი მარტო. ყველაფერი დანარჩენი რაც შენ ქონდა, სიცოცხლეც კი ისიც შენ ბატონს ეკუთვნოდა. შენ არ ქონდა უფლება გადაგეწყვიტა ისე როგორც შენ გინდოდა. შენ არ ქონდა უფლება გეჭამა ის რაც შენ გინდოდა. შენ არ ქონდა უფლება წასულიყავ იქ სადაც შენ გინდოდა. შენ არ ქონდა უფლება გაგეკეთებია ის რაც შენ გინდოდა. ყოფილიყავი მონა, ეს ნიშნავდა, რასაც გეტყოდენ ის უნდა გაგეკეთებია. საითაც მიგითითებდნენ იქით უნდა წასულიყავი. როცა გეტყოდენ უნდა დაგეძინა, როცა გეტყოდენ უნდა გაგეღვიძა. და რატომღაც წმინდა წერილი იყენებს სიტყვას ადონაი ან ბატონი. მაგრამ საქმე რაშია, იცი? ის რასაც ჩვენ ეხლა ვამბობდით ბატონი, ეს იყო თავსმოხვეული ბატონობა. ბატონები იმონებდნენ და ატყვევებდნენ ვიღაცებს და იძულებდნენ მათ. ყოფილიყვნენ მონობაში. თუმცა თვითონაც მათნაირი ადამიანები იყვნენ. მაგრამ უფლობა და ბატონობა, რომელსაც ჩვენი უფალი გვთავაზობს, ეს არ არის დამონება. შენ ნებისმიერ დროს შეგიძლია თქვა, არ მინდა. არავინ არ გვახვევს თავს ჩვენ ბატონობას, ეს არის შემოთავაზება მისი მარადიული ყოვლის შემძლეობის. ამიტომ ეუბნეოდა ღმერთი ედემის ბაღში ადამს, რომ კეთილისა და ბოროტის შემეცნების ხის ნაყოფი არ ჭამო. კეთილისა და ბოროტის შემეცნების ხის ნაყოფის ჭამა, ეს არის გადაწყვეტილება, რომ მე მინდა შენს გარეშე ვიცხოვრო. მე არ მინდა შენთან ერთად ცხოვრება. მე არ მინდა ვაღიარო შენი უფლობა. მე არ მინდა ვაღიარო შენი ბატონობა. ჩემო მეგობრებო, ბოროტმა შექმნა ერთი ტყუილი, ერთი ილუზია, რომელიც მინდა რომ თქვენ ცხოვრებაში გამოაშკარავოთ. რომელიც მინდა რომ თქვენ ცხოვრებაში, ჩემს ცხოვრებაში, ჩვენ ცხოვრებაში ცხადი გახდეს. და იცით ეს რა ილუზია? უფალო. თითქოს ვაღიარებ მის უფლობას. უფალო. ლუკას სახარების 6:46. რატომ მეძახით უფალო? ამბობს იესო. რატომ მეძახით უფალო? და არაკეთებთ იმას, რასაც მე გეუბნებით. უფალო. იცით, ჩვენ გვაქვს ფორმები. ჰალელუია. სხვადასხვა. უფალო. მე ისე მიყვარს ღმერთი. მაშინ როცა მისი გადაწყვეტილებები
არ არის ჩვენი გადაწყვეტილებები. მაშინ როცა ჩვენი სურვილები გვაქვს, მაშინ როცა ჩვენი მისწრაფებები გვაქვს, მაშინ როცა ჩვენი გეგმები გვაქვს, იცით, თანამედროვე სამყაროში არის შექმნილი ღმერთი, რომელიც შენ გემორჩილება. იმას აკეთებს, რაც შენ გინდა. თან თუ კარგად მოიქცევი, მადლობასაც გეუბნება. ის მოვა და შეგაქებს ყოჩახ. ყოჩახ. შენ ისეთი კარგი ხარ. აი ის ღმერთი ჩვენ რო შევქმენით. ის ხოტბას შეგასხავს, ის გეტყვის რომ შენ კარგი ხარ. ის გეტყვის რომ შენ ძალიან მაგარი ხარ. მიდი განაგძე, მე შენთან ვარ. მაგრამ ჩემო მეგობრებო, სამყაროს შემოქმედი ღმერთი ის შეიძლება არ გეჭხუბოს, ის შეიძლება არ გეკამათოს, ის შეიძლება ჭექაქუხილით არ გამოგეკიდოს, არც ოვაციებით შეგხვდეს. ის თუ გაჩუმდა, სულაც არ ნიშნავს რომ გეთანხმება. ის თუ გაჩერდა და გაჩუმდა, სულაც არ ნიშნავს რომ მას ყველაფერი მოეწონა. წმინდა წერილი ამბობს რომ ღმერთის ძის მორწმუნეს თავის თავში აქვს მოწმობა. ეფესელთა მიმართ მიწერილ წერილში წმინდა მოციქული პავლე ამბობს, ნუ დაანაღვლიანებთ და მე წინამსახურებაზე ვილაპარაკე ეს. ნუ დაანაღვლიანებთო თქვენში არსებულ სული წმინდას, რომლითაც დაიბეჭდეთ გამოსყიდვით დღისთვის. ჩვენ მოგვეცა სული საწინდარი, ჩვენ მოგვეცა ჩვენ შინაგანში ერთი მნიშვნელოვანი რაღაც, ღმერთი ჩვენში. ეს არის სული წმინდა. და როცა მას უსმენთ, ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით. თუ მიხვედრა გვინდა. თუ გვინდა მივხვდეთ. ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით ის, როდის ნაღვლიანდება და როდის უხარია. როდის არის ლაღი და როდის კიდე შევიწროებული. ჩემო მეგობრებო, სწორედ ეს მინდა დღეს მეკითხრათ. წმინდა წერილი ამბობს, რომ ღმერთმა საუკუნეთა უწინ გვიცნო და მან განგვისაზღვრა თავისი ძის, ის ვინც განკაცდა, ის ვინც მოვიდა, ის ვინც იშვა, იმისთვის რომ მომკვდარიყო. აიღო თავის თავზე ჩვენი ცოდვა, ჩვენი დანაშაული. მოკვდა, დაიმარხა, აღდგა, ამაღლდა და მამის მარჯვნივ დაჯდა. და წმინდა წერილი ამბობს, ღმერთმა ჩვენ განგვისაზღვრა და სამწუხარო ერთი რაღაც. მორწმუნეების ძალიან დიდი ნაწილი, უმრავლესობა, ჩემო მეგობრებო, მხოლოდ ერთ რამეს ხედავს, ცოდვების პატიებას. ცოდვების პატიება არ არის ყველაფერი. უმნიშვნელოვანესი, არავინ არ ამბობს ამას. რა თქმა უნდა, ღმერთმა გვაპატია. რა თქმა უნდა, ღმერთმა გაგვამართლა. იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს, რა კირწმენით გავმართლით, მშვიდობა გვაქვს ღმერთთან, მაგრამ ეს მხოლოდ აისბერგის წვერია. აისბერგზე წაგიკითხავთ? აისბერგი არის მყინვარების დიდი ნამსხვრევები, რომლებიც ხვდებიან ოკეანეში. ხშირად ის მთელი კუნძულებია, უზარმაზარებია. მაგრამ აისბერგს როცა ხედავთ, უნდა იცოდეთ, რომ აისბერგის მარტო 15% ჩანს წყლის ზემოთ. რაც ზემოთ ჩანს, ეს მარტო 15%-ია. მისი დიდი და უძირითადი ნაწილია წყლის ქვეშ და ის არ ჩანს. ჩემო მეგობრებო, ის რომ ქრისტემ გვაპატია და გაგვამართლა, ეს აისბერგის წვერია მარტო. აი ამის თქმა მინდა დღეს თქვენთვის. ეს არ არის ყველაფერი. ზოგს გონი ეს არის ყველაფერი. და ხშირად ხდება ასე, მან გაგვამართლა დიდება უფალს. და ჩვენ ცხოვრობთ ისე როგორც ჩვენ გვინდა. მაგრამ წმინდა წერილი ამბობს, მეორე კორინთელთა მეხუთე თავი, მე-15 მუხლი. ძალიან ხშირად წაკითხული ეკლესიაში. ქრისტე კი ყველასთვის მოკვდა, რათა ცოცხლებმა იცოცხლონ თავისთვის, საკუთარი თავისთვის, საკუთარი გეგმებისთვის, საკუთარი შეხედულებებისთვის, დაგეგმონ და იარონ ეკლესიაში, როგორც ერთი ლექსი ამბობს, და იარონ. ასე? არა? წმინდა წერილი ამბობს, რომ
ქრისტე კი ყველასთვის მოკვდა, რათა ცოცხლებმა საკუთარი თავისთვის კი არა, იმისთვის იცოცხლონ, ვინც მათთვის მოკვდა და აღდგა. და მე მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ რომელთა წერილს. ვინც წინასწარ იცნო, მას წინასწარვე განუსაზღვრა თავისი ძის ხატების მსგავსებაში ყოფნა. ეს რას ნიშნავს? ჩვენ როგორც წმინდა მოციქული პავლე ამბობს, რა კირწმენით გავმართლდით, რა? მშვიდობა გვაქვს ღმერთთან. რას ნიშნავს ეს მშვიდობა? ჩემო მეგობრებო, ებრაელი ერის ცხოვრებაში იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი ეტაპი. მაგრამ ამ ეტაპებს შორის ყველაზე ისა მნიშვნელოვანი იყო. მაგალითად, ებრაელი ერის ცხოვრებაში იყო მონობის ეტაპი. ებრაელის ერის ცხოვრებაში იყო 7 ძირითადი სასწაულის ეტაპი, როცა მოსეს მეშვეობით ღმერთი ახდენდა სასწაულებს. ებრაელი ერის ცხოვრებაში იყო გამოსვლის ეტაპი, როცა ისინი გამოვიდნენ ეგვიპტიდან. ებრაელი ერის ცხოვრებაში იყო, როცა ისინი მივიდნენ ზღვასთან და ორ სამყაროს შორის აღმოჩნდნენ ზღვა და უკან ფარაონი. ებრაელის ერის ცხოვრებაში იყო გაყოფილი ზღვა, როცა ისინი რამდენიმე დღის განმავლობაში ორი წყლის კედელშორის მიდიოდნენ. იცი, მათ არ გადაულახიათ 10 წამში წითელი ზღვა. ეს არ იყო, მათ არ ყავდათ რეაქტიული ნავები, რომ ესე გადაეცურათ. 6 მილიონი ადამიანი გაყოფილ ზღვაში, იქით-აქეთ წყლის კედლები და 6 მილიონმა ადამიანმა როგორ უნდა გაიაროს და ისინი რამდენიმე დღე მინიმუმ მიდიოდნენ. იყო მათ ცხოვრებაში ეს ეტაპი. მულტფილმში ჩანს ეგვიპტის პრინცი, როცა მიდიან და იქით ვეშაპები რო დაცურავენ. ძალიან კარგი ილუსტრაციებია. იყო ეს ეტაპი. შემდეგ დაიწყო ერთ-ერთი ეტაპი, უდაბნო. მერწმუნეთ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეგვიპტე, ძალიან მნიშვნელოვანი, გრანდიოზული მნიშვნელობის იყო გამოსვლა. გრანდიოზული მნიშვნელობის იყო ზღვის გავლა, ნათლობა ეგრეთ წოდებული. პავლე მოციქული აი ამ მომენტს ნათლობას ადარებს. მაგრამ ამ ეტაპებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იყო უდაბნო. ეს იყო უდაბნო. იმიტომ რომ ძირითადად უდაბნოში მოხდა ყველაფერი, რამაც ებრაელი ერი შეიყვანა აღთქმულ მიწაზე. ჩემო მეგობრებო, სიმბოლურად თუ ავიღებთ ეგვიპტე, სიმბოლირებს ცოდვას, ზღვა სიმბოლირებს ჩვენს ნათლობით აღთქმას უფალთან, აღთქმული მიწა სიმბოლირებს სათასამეფოს, რისკენა ჩვენ ვისწრაფით ყველანი, ხოლო უდაბნო ეს არის ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება, სადაც ხდება ჩვენი ფორმირება და ჩამოყალიბება. ოღონდ სათასამეფოში ვერ შეხვალ შენ, სათასამეფოში ვერ შევალ მე, სათასამეფოში ვერ შევა ხორციელი ადამიანი. სათასამეფოში ერთი ეტალონი არის ქრისტე. და ყველა ვინც მის მსგავსებაშია, მხოლოდ და მხოლოდ ისინი შევლენ. გასაგებია, შედარება იქნება. იმიტომ რომ ღმერთმა საუკუნეთა უწინ განგვისაზღვრა ისინი, ვინც წინასწარ იცნო, მათ განუსაზღვრა თავისი ძის ხატების მსგავსებაში ყოფნა. ღმერთს უნდა, რომ ჩვენ ვემსგავსოთ ჩვენ უფროს ძმას. მაცხოვარ უფალი იესო ქრისტეს, დიდება უფალს. და როგორ უნდა ვემსგავსოთ? მოხდეს მისი ბუნების ინსტალაცია ჩვენში, მისი ბუნების დამკვიდრება ჩვენში, მისი აზრების, მისი ჩვევების, მისი გადაწყვეტილების, მისი სურვილების მიღება და დამკვიდრება ჩვენში. ყველა ვინც მეუბნება უფალო, ისინი როდი შევლენ სათასასუფეველში? არამედ ისინი, ვინც აღასრულებენ ჩემი ზეციერი მამის ნება სურვილს. დიდება უფალს. ჩემო მეგობრებო, სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩა და გეტყვით ბოლოს. ხშირად უფლის ნების გაგება გაცილებით რთულია ვიდრე მისი შესრულება. იმიტომ რომ უფლის ნება რო გაიგო, ყურადღება უნდა მიაპყრო.
უფალი არ ლაპარაკობს მეგაფონში. ნება რომელიც მეგან მიცხადდა, სულაც არ ნიშნავს, რომ ის შენთვისაც არის. იმიტომ რომ ეს ღრმად ინდივიდუალური და პირადულია. არის ღმერთი საზოგადო, რომელსაც შენთვის არაფერი სიკეთეს არ მოიტანს. თუ არ გეცოდინება შენი ღმერთი. გასაგებია? ღმერთი, საზოგადო ღმერთი ის მოსამართლეა. მაგრამ ჩემი ღმერთი ის მხსნელია. დიდება უფალს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ხშირად ღმერთის ნების გაგება გაცილებით რთულია, ვიდრე მისი შესრულება. იმიტომ რომ გაიგო მისი ნება, უნდა გაჩერდე ხშირად. მე მინახე ადამიანები, რომლებიც ლოცულობენ, უფალო მამცნე შენი ნება და პასუხი არ აქვთ. მე მიფიქრია, რატომ არის ასე? იცით რატომ? ღმერთი არასდროს არ ლაპარაკობს იქ, სადაც წინასწარვე იცის, რომ მაინც არავინ არ მოისმეს მის ნალაპარაკებს და მაინც არავინ არ წავა მისი მიმართულებით. მე მინახავს ადამიანები, რომლებიცაც ეშინიათ ღმერთის ნების, რომლებიც ამბობენ, ვაიმე, ესე რომ მითხრავს ღმერთმა. ჯერ ერთი ჩემომეგობრებო, ერთი რამე უნდა იცოდეთ, რომ ღმერთი არ არის შენი მტერი. ღმერთი არ არის ამხედრებული შენ წინააღმდეგ. ღმერთი შენი განადგურება არ უნდა. ღმერთი შენი კურთხევა უნდა, ის მაკურთხებელია, ის მოსიყვარულე მამაა. იცით, ჩვენ ხშირად შეუცნობლად გამომდინარე იქიდან, რომ არ ვიცით ბევრი რაღაცა, ვერ ხვდებით. ჩვენ გონია, ჩაჭიდებული ვართ იმას და მიგვაჩნია ეს რაღაცა ძალიან ძვირფასად. სინამდვილეში. შეიძლება პირიქითაც იყოს. გახსოვთ წლების წინ ვხუმრობდით. მე მოგიყევით ერთ ბავშვზე. ვაზაში რო ხელი გაეჭედა. გახსოვთ? ეხლა გამახსენდა უბრალოდ, მადლობა სულიწმინდას. ერთმა ბავშვმა თურმე, ერთ-ერთ ოჯახში კონდათ ესეთი რელიკვია, დიდი კარგი ვაზა. ძალიან ესეთი დიდი ხნის ისტორიული. და ერთ-ერთი თამაშის დროს ეს ბავშვი თურმე ამ ვაზასთან მივიდა, ჩაყოშით ხელი და ხელში გაეჭედა ხელი. ვეღარ იღებს უკან. ხელი აქვს ვაზაში, აყვირდა ეს ბავშვი მიშველეთ, დაეხვა სუყველა, ძიძა, ბებია, ეს ის დაძდევენ და ვერაფრით ხან შამპუნი ჩაასხეს, ხან რა ვიცი, ზეთი, ხან რაღაც, ვერაფრით ვერ აღებინებენ ბავშვს ამ ვაზიდან ხელს. გაჭედილი აქვს ხელი. დაურეკეს მამას, მამა თორმე სამსახურშია. გამოიქცა მამაც, მოვიდა, მოირბინა სახლში, ვაიმე, რაღა ვქნათ, ვაზა ძალიან ძვირფასია. ისტორიული ექსპონატია, არ უნდათ მისი გატეხვა. არა და ამ ბავშვს ისა ბოლო-ბოლო ვაზაში ხوار დარჩება ხელი. რა უნდა ქნა და აპაშვილო და თუ მამამისმა თქვა ჯანდაბასო კაცო არ დავეძებო, იქნებაო, აი ბოლოს უცდიო, იქნება როგორმე ამოვაღებინო ხელიო და თუ არაო და გავტეხოთ ვაზაო, რა ვქნათო ბოლო-ბოლო ეხლა კი ისტორიული ის ექსპონატია, მაგრამ ბავშვი უფრო ძვირფასია. და ეუნება შვილო, კარგად მომისმინეო, აი ესე ხო არისო, ესე ქენი ხელიო, ესე დააწვრილე ხელიო, ესე და გამოწიეო, იქნებ ამოაძრო. ვერა მამაო ბავშვეუნო, ეგრე ვერ ვიზაო, რატო? ფული გამივარდებაო. თურმე ჩაყვა ამ ვაზაში ხელი, ფული იპოვა და მოუჭირა. ფული უჭირავს ხელში. და ეხლა ხელი რო გაშალოს, ფული გაუვარდება და მუშტი კიდე ხელში არ ეტევა. თან უნდა რომ დაეხმარონ. ყვირის, ტირის, ჩხუბობს, დამეხმარეთ. მაგრამ ხელის გაშლა არ უნდა. ხშირად ჩვენ ცხოვრებაში ასე ღმერთო მიყვარხარ. გაშალე ხელი, არა ღმერთო. ფული გამივარდება. თუ ღმერთი გიყვარს, აი ეს პოზა არის ყველაზე კარგი. ეს იცი რას ნიშნავს? რატო აღვაპყრობ ჩვენ გალობის დროს ხელებს? გირჩევთ ესე ნუ დადგებით ხოლმე გალობის დროს. ხელების აპყრობა ეს ნიშნავს, ღმერთო, ჩემთვის არაფერია შენს წინაშე დაფარული. შენ ხედავ რა არის ჩემს ხელებში, შენ ხედავ რა არის ჩემს გულში. ღმერთო, გემორჩილები მთლიანად. იცი, ხო შეიძლება ასეც დადგე,
ღმერთი ყველგან ხედავს. ნუ გონია თუ ასე დადგები ღმერთი ვერ დაინახავს. მაგრამ ეს უბრალოდ ჟესტია. ეს არის ჩვენება. რატო ხდება ხელები მაღლა, რატო ეუნევიან ადამიანებს? პოლიცია რატო ეუნება ხელები მაღლა? იმიტომ რომ ხელში რამე არ უნდა კონდეს დამალული. ან იარაღი, ან რაღაცა. ამიტომ ხელები ასწიეთ მაღლა. როცა ხელებს წევმაღლა, ეს ნიშნავს რომ ხედავ, ჩემ ხელებში არაფერი არ არის. არაფერი არ მაქვს. შენთვის ყველაფერი ცხადია, ხილულია. როცა უფლის წინაშე დგები და ხელებს აყაპყრობ, ეს ნიშნავს ღმერთო, მე არ გიმალავ არაფერს და ვერც დაგიმალავ. ყველაფერს გაძლევ, ყველაფერი მომაქვს შენს წინაშე. მე ვაღიარებ შენს ბატონობას და უფლობას ჩემს ცხოვრებაში. მე მინდა ის ვაკეთო, რაც შენ გინდა რომ ვაკეთო. მე მინდა ის მივიღო, ვისაც შენ მაძლევ რომ მივიღო. მივიღო ისე, იმიტომ კი არა რომ მე მინდა. მივიღო იმიტომ რომ ვინ შენ მომეცი ის გავაბედნიერო. დიდება უფალს. ქრისტემ თქვა მე არ მოვსულვარ რომ მომემსახურონ. ახალგაზრდებო, თქვენ გეუბნებით. იცით, მოდის დრო, როცა თქვენ შეხვალთ კავშირებში, რომელსაც ქვია ოჯახი, ურთიერთობებში. ქრისტემ თქვა მე არ მოვსულვარ იმიტომ რომ მემსახურონ. თქვენ არ შედიხართ ოჯახში იმიტომ რომ გემსახურონ. არ მოგყავს ცოლი იმიტომ რომ ცოლი გემსახუროს. არ თხოვდები იმიტომ რომ ქმარი გემსახუროს. აი ეს ნიშნავს მიიღო ღვთის ბუნება. როცა ორივე ემსახურება, სიყვარული ფეთქდება. რაღაც დიდებული იწყება, დიდება უფალს. ეს არ ნიშნავს რომ ყველაფერი იდეალურად იქნება. რა თქმა უნდა პრობლემები იქნება. მაგრამ ამოსავალი წერტილი საითკენაც უნდა წავიდეთ. ეს ეგოიზმი კი არ არის, ეს ქრისტია. და თუ აქისკენ წავალთ, ყველაფერი დიდი კურთხევებით იქნება დაგვირგვინებული. ჩემო მეგობრებო, ჩვენ დასასრულს მიუახლოვდით ესა დღევანდელ დღეს. მე ვილაპარაკე დღეს ღვთის ნების შემეცნებაზე და დამკვიდრებაზე ჩვენ შორის. რომ ღმერთმა წინასწარ განგვისაზღვრა თავისი ძის ხატების მსგავსებაში ყოფნა. სხვათა შორის სიმბოლურია ძალიან მალე ჩვენთან ეკლესიაში, ალბათ რამდენი ამ თვეში ალბათ ნახოთ, იყოს ღვთის ნება, გვექნება წიგნი. სულიერი ფორმირება ქვია ამ წიგნს. ძალიან კარგი სახელმძღვანელო იქნება ძირითადად ეკლესიაში ლიდერების და მსახურებისთვის. და ძალიან საჭირო დოკუმენტი იქნება ჩვენთვის. და დაგვეხმაროს ღმერთი, რომ მისი ნების თანახმად მოხდეს ჩვენი გარდასახვა მისი ძის ხატების მსგავსებაში. და უფალმა გაკურთხოთ და მისი მშვიდობით აავსოს თქვენი ცხოვრება.